კადრები, რომელსაც ჩვენი მაყურებელი დამეთანხმები ალბათ განსაკუთრებით ელოდება და მთელი წელი ჩვენ ამ კადრებს თქვენთვის ვაგროვებთ. კადრები, სადაც უხერხული მომენტები, მაგალითად, როდესაც ინტერვიუს ვერ აგრძელებენ რესპონდენტები და ეს ჩვეულებრივი მოვლენაა, თუმცა საახალწლოდ კიდევ უფრო მეტად გვიქმნის ამ საახალწლო განწყობას, ის რაც ეთერში ვერ მოხვდა და იკრიბება იმისთვის, რომ წლის ბოლოს თქვენამდე მოვიტანოთ რესპონდენტების, ჟურნალისტების და ვნახოთ თუ როგორი იყო ამ კუთხითაც 2018 წელი და ვფიქრობ ამ სიუჟეტის წარდგენა 2019 წლის კურიოზებში აუცილებლად მოხდება. როგორც ყოველთვის და არაფერი არ ვარ. ეს არის კიდევ ერთი ახალი შესაძლებლობა, მერე მოჭერთ რაღაცას. კარგი. აი მე ჩავარდები ეხლა. მე. მამაში. 1 2 3 3 კაპიტანი დავიწყეთ. მზად როცა იქნებით? დავიწყო ცოსო დაიცა. აბა მოვჭერით? კი, მოვჭერით. ეს ხო შეგიძლია ვერ მოჭერ და ისე ქნა. სრული პასუხისმგებლობა, აი რაღაც ცეცხლი ანთია და დააბიჭეთ რა ფეხი კიდე. აქ სავსე ჭურჭელი როგორ გადმოგაქვთ? არ გეტყვი ხო იცი? არ გეტყვი. პასუხზე ვაკეთებთ ამასა და მანამდე ვაკეთებთ. კითხა მედიკამენტი საერთოდ მე არ ვახმარობდია. ეგ მითხრა ერთი არაყი თუ არის სადმე მედიკამენტი. ქირურგები არა, არც ტრავმატოლოგები, არასდროს არ ვახობ, დავით ხო ეგრეა. ოპერაციაზე შესული. ოპერაციის მერე კი რომ მივდივარ. მუხლის მიხედვით ღამის აუ ბიჭო გაჩერდი მიმიღიმი ხარ რა. ხო. კამერას უყურო? კამერას უყურო? ვერ შევიკავე მაინც თავი. არა, შანსი არ. ეს ძალიან ზედმეტება შენ ნუ ყარე. შავ კოსტუმიანი ზონდერი, ოღონდ ინგლისური ენის მცოდნე. ხო. ახლანდელი გორის გუბერნატორი გიორგი ხო? გიორგი ხოჯევანიშვილი დავიწყო. მთელი 6 წლის განმავლობაში არც ერთი პრობლემა, მოდი არ თავიდან დავიწყოთ რა, სხვაგან წავედი რა. ეგ უნდა უთხრა გაიწყო. გადაწყვიტეს რომ ახალი ომი მოიფიქრონ და ეს ომი აუ კაი რა ომი რა დავიწყე კაი. სჯავდებულმა სუბელიანმა საინტერესოდ გააჟღერა თავი დავიწყე. სჯავდებულმა სუბელიანმა საინტერესოდ გააჟღერა იმ ჩანაწერებში, რომელი ჩანაწერებიც მთელმა საქართველომ იხილა და მან ახსენა ძმები ხორჯევანიშვილები. აღიარე რომ არა. ხალე მოვიხსნო და. მოიცა ჩამოვალ. თორე ეგრე გამოჩნდები მსუქანი. ვერ გასწავლეთ როგორ უნდა გამახტულო. მე მკითხე რამე და დავიწყო. ბატონო მაია, დღესაც პაიმაზე ხარ. დღეს არჩევნებზე ვარ შემოკლილი. ოკუპანტებმა სოფელ კირბალის მკვიდრი 50 წლის აკაკი დოთიაშვილი იმ დროს გაიტაცეს, როდესაც იგი 30 წამი გინდათ ხო, როგორც ყოველთვის, ხო, მოკლედ. შეგვიძლია ოკუპანტებმა დაიცადე დავიწყო. ეხლა გავჭერ. ოკუპანტებმა სოფელ კირბალის არა ცუდად დავიწყე ხო. თვალები ძალიან აბჭუტა აფსოს. იყო სად არის? მოდი მამუკა. მართლაც და არა ძალიან ბევრი. ხო მე იქით კიდე იმას აქ. რა პახმელიაზე რო ვარ მაშინ სტუმრები მყავდა. დაბადებ მარინის თანამდებობას დაკარგა და მერის თანამდებობასაც კარგავს დარჩება. რა უნდა რა კითხვა ქონდა ზურაბიშვილისთვის, რა უნდა შეგეკითხა, რომ მოსულიყო? რა პირით მოდიოდა? როგორ უნდა შეეხედა ჩვენთვის ყველასთან თვალებში. ეს ხურვალეთია, კიდევ ერთი ახალი წელი მართულ. დაიცა ფეხი ჩამივიდა.